მაგრამ ისე არა. ისე არა, შეწყვიტა მუშაობა. მეგობრებო, მართლა, ესე იგი, ბევრი რამე ხდება, უფრო ცუდი ვიდრე კარგი. ჩვენ ყოველთვის ვამბობ, რომ ნეტარი ორშაბათამდე მივიდეთ, ეხლა ამას საკრალური მნიშვნელობა აქვს, ადამიანი ან მივა ან არა, ყოველ ორშაბათამდე ეს ისეა მოწყობილი, რომ ეს ზეგარდმო ხდება ყველაფერი. ჩვენი ცხოვრება, რო იტყვიან not up to us, ანუ ჩვენზე არ არის დამოკიდებული, მაგრამ ჩვენ ვამბობთ სხვა გაგებით, რომ ნეტა ისე მივიდეთ ორშაბათამდე, რომ რაღაცა ცუდი ამბავი არ გავიგოთ, მაგრამ მაინც ხდება ეს ცუდი ამბები. მოგეხსენებათ, აი ორშაბათიდან ორშაბათამდე განვითარდა ეს სცენარი, რომ დაიწყეს ამ ჩვენმა დემოკრატიის შუქურებმა და ადამიანის უფლებების დამცველებმა, მორალისა და ეპშტეინის კუნძულების ბინადრებმა ირანის ესე სასტიკი დაბომბვა და ესე იგი ერთ ხათაბალაში ვართ. მე ვფიქრობ, რომ წავა ისეთი პროცესები, რომ ნავთობი გაძვირდება, უკვე გაძვირდა საერთაშორისო ბაზრებზე, ერთი ბარელი უკვე მგონი 100 დოლარამდე ღირს და ალბათ მეტი გახდება ძვირი. და საერთოდ ლოჯისტიკას, აი მსოფლიო ლოჯისტიკას ძალიან გაუჭირდება და ის წინასწარმეტყველება, აი წმინდა მამებს აქვთ ასეთი, რომ ელოდეთო გლობალურ შიმშილსო, აი სწორედ იმას ნიშნავს ალბათ, რომ აი ამ ომების ფონზე მოხდება ეს წყვეტა ლოჯისტიკური კავშირების, მოხდება აი ამ რესურსებისა და ნავთობის გაძვირება და რაც ისეთ ფასებს წამოიყვანს, რომ საერთოდ ვაჭრობას ძალიან დაარტყავს. და ჩვენი მოსახლეობა და საერთოდ მსოფლიო მოსახლეობა დამოკიდებული ესე იგი აი ამ სუპერმარკეტულ ინექციებზე, ჩვენ ვზივართ ყველა სუპერმარკეტებზე და მთელ მსოფლიოში ესეთი რაღაცა გააკეთეს, რომ ხალხი ჩამოაშორეს მიწას, ხალხი ჩამოაშორეს მეურნეობებს, წვრილმეურნეობებს და პრაქტიკულად ყველა დაქცევეს სუპერმარკეტებზე და ერთ დღესაცო გამოიღვიძებთო და ესე იგი ყველაფერი დაკეტილი იქნებაო და აი დაიწყება გლობალური შიმშილიო. და აი ესეთი პარადოქსების ქვეშა ვართ, არ ვიცით, იცით, ზნეობის და მორალის გადარჩენა, ცალკე კუჭის გადარჩენა, ცალკე სამუშაო ადგილების გადარჩენა, ცალკე ჩვენი ოჯახების გადარჩენა. ნუ ძალიან ცუდი სიტუაციაა მსოფლიოში, მაგრამ მე გამკვირვებია ერთი რამის, რომ ჩვენი მასმედია, აი ლიბერალური მასმედია, ასე ვთქვათ, ვიტყვი რა, ლიბერალურ მასმედია მაქვს მხედველობაში. ესე ისტერიკაში რომ არის და ესე ტასს რო უკრავს, ესე იგი აი ამ deep states და ამერიკის აი ამ ოინებს და ცელქობებს მთელ მსოფლიოში, ეხლა მაინც არ უნდა დადგეს ირანელი ხალხის გვერდით. მე არ ვამბობ აითოლას რეჟიმის გვერდით, მაგრამ ირანელი ხალხის გვერდით, რომელიც იბომბებიან, რამდენი ბავშვები დაიღუპა უკვე. ან თუნდაც ერაყში რომ დახოცეს უამრავი ბავშვი, ან თუნდაც გაზაში რომ დაიხოცა ამდენი ბავშვი. ნუ თუ ეხლა მაინც აი ამ პოლიტიკოსებმა, ცნობილმა პოლიტიკოსებმა, ეხლა მაინც არ უნდა აიმაღლონ ხმა და დადგნენ ხალხის გვერდით. აი ამ ჩაგრული ხალხის გვერდით, რომელიც სწორედ ეს deep state-ი აი ესე თავხედურად რომ ბომბავს აი ამ ქალაქებს და ასწორებს მიწასთან აი ამ ქვეყნების სუვერენიტეტს, რომელი ერთი ჩამოგვითალოთ. გაზა ჩამოგვითალოთ, ვთქვათ, ეგვიპტე, იემენი, სუდანი, პალესტინა თუ რა ვიცი მე, ერაყი, ვიეტნამი თავის დროზე, ეხლა ირანი, აი რომელი ერთი ხო, იცით რა არის ეხლა ეს მე მესმის უნდათ დემოკრატიის ექსპორტი, ასე უნდათ კომუნისტებს ბოლშევიზმის ექსპორტი და ძალისმიერად ხო შევიდნენ ავღანეთში. ზუსტად იგივე რამეს ვხედავთ რა, რომ ესე იგი დემოკრატია უნდა შეიტანონ, ანუ თავის ცხოვრების სტილი უნდა მოახვიონ თავზე ადამიანებს, სახელმწიფოებს, გადაუარონ მთავრობებს, დაბომბონ პირველ რიგში და მიწასთან გაასწორონ. და შემდგომში ამ სახელმწიფოებში, ამ ესე იგი დაუთოებულ, ცხელი უთოთი დაუთოებულ სახელმწიფოებში არაფერი კეთდება. არც დემოკრატიის აღსადგენად, არც ადამიანების უფლებების დასაცავად. აი ხა რა უფლებებია დაცული თქვათ ერაყში, ან სუდანში, ან იემენში. ან ჩვენ კარგად ვიცით, აი ვის ჩაუგდეს ხელში სწორედ სირია ვის ჩაუგდეს ხელში ხალხო. ჩვენ თვალწინ მოხდა ზუსტად ორი თვის უკან ხო აი ამ რეჟიმის დამხობა. და რა დღეში არიან ქრისტიანები, ზოგი დამარხეს, მოკლეს, გახერხეს, ჯვარს საცვეს ქრისტიანები. პრაქტიკულად ქრისტიანებისგან გაწმენდილია ახლო აღმოსავლეთი. დაწყებული ერაყიდან, ეგვიპტიდან, კოპტებს რა უგდეს, ცოცხლად დამარხეს. არ ვიცი თუ ეს არის მიზანი ამ გლობალიზმის, მე აი გაკვირვებული ვარ უბრალოდ და პირველ რიგში გაკვირვებული ვარ აი ჩვენი მასმედიის, რომელიც ამაზე ჩუმად არის. აბსოლუტურად, ესე იგი ვაშინგტონისეულ ვერსიებს ემხრობა. აი სანამდე უნდა გაგრძელდეს ეს? აი თითქოს მგონია რომ საბჭოთა კავშირში ვცხოვრობთ. ჩვენც აი ესე ახალგაზრდები რო ვიყავით ამ 40 წლის უკან რო ჩავრთავდით ტელევიზორს ერთი ვერსია იყო რა. ერთი ვერსია იყო, ესე იგი წითელი აი ამ საფრთხის ექსპორტი, საბჭოთა კავშირის და საბჭოთა წყობის ექსპორტი, აი ამაზე იყვნენ მოქუქილები და ძალისმიერი მეთოდებით ავღანეთში დღეს დააწიეს და სხვა ქვეყნებს, ესე იგი, პრაქტიკულად ცდილობდნენ, რომ ეს კომუნისტური იდეოლოგია ძალით დაენერგათ. და იგივე ხდება ესეც, ესე იგი პრაქტიკულად აი საბჭოთა კავშირის იმაში ვართ რა, ატმოსფეროში და ასეთივე დუმილი იყო ტელევიზიაში, ასეთივე ცალსახა გაშუქება. მე არ ვიცი ახლა ადამიანს როცა ნამუსი აქვს, როდის უნდა გამოიყენოს ეს ნამუსი? გაზელი ხალხი რო, ესე იგი, მთვარის პეიზაჟად გადააქციეს. გაზა გადააქციეს მთვარის პეიზაჟად. თქვენ წარმოიდგინეთ, ესე იგი, ღამე დაძინებული ხალხი კორპუსები დაბომბეს, ნუ საშინელი ნაღმები ჩვენ ხო ნახავთ, პირდაპირი იყო ჩართული, თან აი ესე თავხედურად პირდაპირი იყო, რეპორტაჟი იყო მთელ მსოფლიოში, CNN-ი ამას გადმოსცემდა, BBC ამას გადმოსცემდა, როგორ ფეთქდებოდა კორპუსები ღამ დაძინებულ ხალხს. აი წარმოიდგინეთ თქვენ რომ ააფეთქონ გდანის მასივი. 10 საათში, ღამის 10 საათის განმავლობაში ვთქვათ. მიაყოლონ მუხიანი, მიაყოლონ თემქა და მთელი ესე იგი მტრის ერთი სანაპირო ბოლომდე გაწმინდონ ერთ ღამეში. დაიხოცონ უამრავი ბავში, ახალგაზრდა, ძველგაზრდა, არ მნიშვნელობა აქვს. და ამაზე არავითარი რეაქცია არ ქონდა მსოფლიო პრესას. არც ევროპულ პრესას, აი ამ თქვენ ევროპას სადაც მიდიხართ, არ ვიცი რა, სად შედიხართ ჯერ ამაზე დაფიქრდით, ხო? არავითარი რეაქცია არ ქონდა აბსოლუტურად და ერთადერთი აი პატიოსანი ჟურნალისტები, იგივე ევროპელები, იგივე ამერიკელები, ექსპერტები დებდნენ YouTube-ზე, Facebook-ზე ამ საპროტესტო წერილებს, პოსტებს, რომელიც მალევე იშლებოდა. აი ეს იყო და ეს. და იგივე ხდება ირანშიც, ესე იგი. მხეცურად იბომბება ირანი და არ ვიცი რა უხარიათ ამ ლიბერალებს, სად წავა ეს ნაკადები ამ ხალხის? აი მე მახსენდება, ალბათ თქვენც კარგად იცით მეგობრებო, ჟირინოვსკიმ რო თქვა წინასწარმეტყველა ეს, აი რაღაცა პროგნოზი გააკეთა, რომ აქვთო გეგმაშიო აი ამ გლობალისტებსო განადგურებაო ირანისო და ეს ლტოლვილებიო ჩვენსკენ წამოვლენო. გადაულიანო პირველ რიგში აზერბაიჯანს, სომხეთს და საქართველოს. და ძალიან ცუდი პროგნოზები გველოდება. და მე ამ ადგილობრივ ქართველ ლიბერალებს ვეუბნები, რომ რა გიხარიათ თქვენ დალოცვილება? ესე იგი, რეჟიმის დემონტაჟი გასაგებია, მაგრამ რის ფასად? ყველაფრის ფასად? ჩვენი შვილების სისხლის ფასად? აი ეს მაინტერესებს, აი ბატონო გიგა, რა სიტყვით თქვენ, რომ რა შობა ეს ჩვენი მასმედია, როგორ აი ეს ასეთი უნამუსობა სანამ შეიძლება გაგრძელდეს? გამარჯობათ, მეგობრებო. აგერ გიორგი მილაპარაკა, მართლა ესე არის რა, რო კვირიდან კვირამდე უკვე იმდენი რაღაცა ხდება ჩვენ ცხოვრებაში და მსოფლიოშიც, რომელიც პირადად ჩვენ ქართველებს საქართველოს ეხება, რომ მართლა წარმოუდგენელია რაღაც თემაზე გვინდოდა დღეს გაგვეხმილებინა ყურადღება, მაგრამ მოხდა ისეთი რაღაცა, რომელსაც უბრალოდ ის თემები აბსოლუტურად დაჩრდილა, იმიტომ რომ დღეს ხდება ის, რომ აი მესამე მსოფლიო ომი იწყება, დაიწყება, ვიძახით, მესამე მსოფლიო ომი უკვე კარგა ხანია დაწყებულია. უბრალოდ რა არის იცით, ყველაზე ცუდი და ყველაზე აი მიუღებელი პირადად ჩემთვის, რომ ვინც ამაზე ლაპარაკობს და ვინც ამაზე უნდა ილაპარაკონ, აი ისე ლაპარაკობენ, იცით, აი დღეს მაგალითად იბომბება ირანი. მე პირდაპირ ვიტყვი აგერ და ყოველთვის მაგას ვამბობ, რომ სპარსეთი, ირანი ქართველებისთვის ყოველთვის მტრები იყვნენ. ყოველთვის ქართველებს ანადგურებდნენ, ეს ვიცი ჩვენ ისტორიული მტრები იყვნენ და რა უბედურებასაც ატრიალებდნენ. ყველამ კარგად ვიცით, ვისაც ქონია ჩვენ შეხება. მაგრამ დღეს ამაზე არ მიდის ლაპარაკი, იმიტომ რომ ჩვენ მეგობარი საერთოდ ირგვლივ, ჩვენს ირგვლივ არავინ არ გვყოლია. ჩვენ მეგობრები გვყავდა მხოლოდ მაშინ, როცა ქართველო იყო ძლიერი. მაგრამ დღეს არის რაღაცა ჩვენ რო გვეგონა რომ იცით რა, დღეს უკვე შეიცვალა ყველაფერი ვფიქრობდით. მე პირადად ასე არ ვფიქრობდი, მაგრამ ამას გვეუბნებოდნენ, რომ მაგალითად დღეს არის გაერო, რომ დღეს არის ადამიანთა უფლებები დაცული, უნდა დავიცვათ ამისთვის, უნდა ვიბრძოლოთ. და ბოლოს ხდება ისე, რომ თურმე ეს ადამიანთა უფლებები, თურმე სახელმწიფოს უფლებები მხოლოდ არის იმათთვის დაცული, ვინც არის ძლიერი. ვინც მაგალითად არის ატომური ბომბის მფლობელი და ვისაც შეუძლია მაგალითად რომ თქვას, რომ იცით რა, მე მაგალითად აი ეს კუბა მეგობრულად უნდა დავიპყრო. და ამას ისეთი ცინიზმით და ისეთი აგდებულობით ლაპარაკობენ, რომ არ ვიცი, ადამიანები დაფიქრდნენ, რას ნიშნავს მეგობრული დაპყრობა მაგალითად. ან თქვა მაგალითად, რომ იცით რა, მე ირანი არ მომწონს, იმიტომ რომ იქ რეჟიმია, რომელიც მე არ მაწყობს, რომ იყოს. ამიტომ ირანი უნდა გავანადგუროთ. და ხდება ირანის განადგურება. ხდება მისი დაპყრობა, რამდენჯერ დაიწყეს ეხლა ომი, არ ვიცი, მეორედ არის დაწყებული უკვე ამ ერთ წელიწადში. მიდის საშინელი ბომბვა, დაბომბვა და ყველაზე ცუდი კიდე რა არის, იცი, რომელიც მიუღებელი არის მაგალითად ჩემთვის, როგორც ქართველისთვის, რომ ადამიანებს ხოცავენ. არა აქვს მნიშვნელობა ეს ადამიანი ვინ იყო, იყო ლიდერი მათი, იყო მათი სულიერი მამა, იყო მათი პრეზიდენტი თუ იყო მათი გენერალი. და ამბობენ ესე ცინიზმით, რომ მოხდა ლიკვიდაცია. და მერე გეუბნებიან, რომ იცით რა, თქვენთან არ არის ადამიანის უფლებები დაცული. ესე იგი ხდება ის, რომ ადამიანი ვინც მათ არ აწყობთ და ვინც არჩეული არის იმ ხალხის მიერ, რომელმა ხალხმაც აირჩია ის, მას უკეთებენ ლიკვიდაციას და ამით ამაყობენ. ესე იგი გამოდის, რომ ჩვენ, ქართველები, აბსოლუტურად დაუცველები ვართ ყველგან და ყველაფრით. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით, არა მარტო ქართველები, სულ ყველა ის მოკვდავი ადამიანი, რომელიც არ არის ისეთ ძლიერ სახელმწიფოში, მათ შეუძლიათ გაუკეთონ ლიკვიდაცია, მათ შეუძლიათ დაბომბონ, მათ შეუძლიათ რომ შეცვალონ მთავრობა. თანაც მანამდე არ მოვეშვებითო, სანამდე მთავრობა არ შეიცვლებაო. და მანამდე არ მოშვება ნიშნავს, რომ მანამდე უნდა გაგრძელდეს ომი ხალხის ჟლეტა, ხოცვა. და პირველი რაც მოხდა, ყველაზე საშინელება რაც მოხდა, დილას როცა დაიწყო ეს ომი, პირველი ბომბი, ერთ-ერთი პირველი რაკეტა მოხვდა სკოლას, სადაც დაახლოებით 163 ბავშვი არის გარდაცვლილი. თანაც იყო გოგოების სკოლა, გოგონები არიან გარდაცვლილები. ამას მალავდა ჩვენი მასმედიაც, ამერიკის მასმედიაც, CNN-იც, აი დემოკრატიის შუქურები რომ არიან. მაგრამ უბრალოდ გამოსავალი არ ჰქონდათ და დღესდღეობით დაიწყო ამ ინფორმაციის გაჟონვა. და ესეთი რაღაცეები რო ხდება, არავინ არ ლაპარაკობს იმაზე, რომ აი რატომ მოხდა ესეთი რაღაცა. და მე პირდაპირ გეუბნებით, ადამიანები უკვე იმიტომ არ ლაპარაკობენ ამას, რომ ამერიკის პრეზიდენტი გამოვიდა და თქვა პირდაპირ, რომ მე უნდა დავნიშნო ისეთი მთავრობა, რომელიც მე მაწყობს, რომელიც იქნება ჩემთან ლოიალური და ის სიმდიდრე, რომელიც მას გააჩნია ნავთობის სახით, იქნება ჩემგან მართული. და ეს ჩვენ ნახეთ, აგერ ზუსტად რაც მოხდა ვენესუელაში, ხო? პრეზიდენტი გაიტაცეს ცოლთან ერთად, იქ ათობით ადამიანი მოკლეს, რაღაც ახალი იარაღი გამოუგონიათ და ძირში მოკლეს სულ ყველა და გაიტაცეს. და რატო გაიტაცეს? იმიტომ რომ ტრამპი ისეთი ადამიანი არის და ამერიკის პრეზიდენტი ისეთი ადამიანია, რომ რასაც აკეთებს, ამბობს კიდეც რა. რომ აი ეს მე იმიტომ გავაკეთე, რომ ეს მინდოდა, რომ ის ნავთობი, რომელიც დაახლოებით 500 მილიონი ბარელიო თუ რაღაცა თქვა ფასი, ძალიან დიდი რაოდენობაზე თქვა, უნდა მათ ჩვენი ვალი აქვს და ჩვენ უნდა დაგვიბრუნონ. ესე იგი გამოდის, რომ მიდის ომი რესურსებზე. რესურსებისთვის. და ამ რესურსებისთვის ბრძოლა იყო მთელი საუკუნეების განმავლობაში ყოველთვის. დღესაც იგივე ხდება. ოღონდ რესურსებზე რომ გქონდეს შენ წვდომა, ამიტომ შენი სახელმწიფო, რომელ სახელმწიფოშიც ეს რესურსი არის, მისი მმართველობა და მისი მთავრობა უნდა იყოს შენგან მართული. აი ეს არის 2 ჯერ 2 4. ესე ხდება დღეს. ამიტომ ჩათვალეთ ხალხო, რომ არავითარი დამოუკიდებლობა არ არსებობს. არ იარსებებს არასოდეს. იმიტომ რომ აი ესეთი ადამიანები, ესეთი სახელმწიფოები, რომლებიც სათავეში რომ მოდიან მერე ესეთი ადამიანები, ნუ აი რო იტყვიან, რომ მიყავთ პარადი. ძალა აღმართს ხსნავსო, პირდაპირ გვეუბნებიან და ჩვენ. ნუ რა ვიცი, ეხლა ჩვენ თუ ამას დავიმახსოვრებთ და ჩვენ თუ ამას მივხვდებით, რომ ძალა აღმართს ხნავს, მაშინ ცოტა სხვანაირად უნდა ვიფიქროთ. უნდა მივხედოთ ჩვენ თავს. და პირველ რიგში უნდა მივხედოთ ერთმანეთს. დღეს ესეთი ბედნიერი სახით რომ დარბიან ეგერ ადამიანები და ზოგს ირანის დროშა უჭირავს, ზოგს ამერიკის დროშა უჭირავს, ზოგს ისრაელის დროშა უჭირავს და იქნევენ გამწარებულები, იმას კი არ ფიქრობენ, რომ აი ამან შეიძლება რა შედეგი მოიტანოს. ამან შეიძლება საშინელი შედეგი მოიტანოს, რომელიც უბრალოდ ჩვენთვის იქნება, ნუ არ ვიცი, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. შეიძლება გავნადგურდეთ. აი ბაქო მაგალითად ბაქო ეხა უცდის დაბომბვას რა. ბაქოს და სასომხეთის. ბაქო სასომხეთი არის, მაგრამ ბაქოს შეიძლება მოხვდეს რაღაცა, იმიტომ რომ დახმარებას უწევს ამერიკულ ჯარს. პირდაპირ ხო. ბენზინა როგორც იყო და როგორც თქვეს პრესაში, რომ ნავთობს აწვდისო. იმიტომ რომ იქიდან ნავთობის აღება უფრო გართულებულია და აქედან იღებს ნავთობს. ესე იგი ხალხო დაფიქრდით უბრალოდ რა ხდება რა. და აგერ გიორგი მილაპარაკა კიდე. მე არ ვიცი, მე მინდა ჩვენ მთავრობასაც მივმართო რა, რომ ცოტა გამოფხიზლდნენ რა, ცოტა ადამიანებისკენ წამოვიდნენ. და ის შეშფოთება, რომელიც ქართველებში არის ამაზე, გადადგან რაღაცა ნაბიჯები. დღესდღეობით ისეთი სიტუაცია არის საქართველოში, რომ კაცის შვილმა არ იცის ხვალინდელი დღე როგორი იქნება. ერთი რაღაცას დავიმახსოვროთ, რომ საქართველო იქნება აი ამ ტერიტორიაზე. ვერსად ვერ წავიღებთ ამ მიწას. ჩვენ იმ მეზობლებს, რომლებიც ჩვენ გვერდით არიან, იმათთან უნდა გვქონდეს ურთიერთობა. დღეს გვაქვს ურთიერთობა, რომ არ გვქონდეს ურთიერთობა, შეიძლება შიმშილით მომკვდარიყავით ქართველები. გვაქვს ურთიერთობა, მაგრამ ეს ურთიერთობა არ არის მარტო ის, რაც აუცილებელია. აუცილებელია დღეს, რომ ჩვენ გარანტირებული გვქონდეს მინიმუმ მაინც გვქონდეს გარანტირებულები, რომ ვიღაცა თავს არ დაგვესხმება და არ გაგვანადგურებს. ამისთვის ჩვენ ვიღაცეები უნდა მოვძებნოთ. დღეს უნდა გადავრჩეთ, როგორმე უნდა გადავრჩეთ. ქართველები როგორც გენეტიკა და გენი უნდა გადარჩეს. დღესდღეობით მიდის ყველაფერი ისე, რომ ჩვენ არ ვიცი რა მოხდება ხვალ, მაგრამ თუ რაღაცა ცუდი რაღაცა მოხდა, შეიძლება გავნადგურდეთ. ამიტომ მთავრობას მივმართავ, ცოტა დაფიქრდნენ, რას აკეთებენ, რა უნდათ რომ გააკეთონ. ევროპა, ევროპაო იძახიან და ევროპას არ ვაინტერესებთ, თვითონ ლაპარაკობენ, აგერ დაგვასანქცირესო, დაასანქცირესო იმედიო, დაასანქცირესო პოლიტიკოსებიო. ამერიკა კიდე ძალიან შორს არის. ამერიკასაც საერთოდ არ ვაინტერესებთ. ვისაც ვაინტერესებთ, ხო? იმათ უნდა დავილაპარაკოთ. და მაქსიმალურად რისი მიღება შეგვიძლია უკეთესობისკენ, უნდა წავიყვანოთ ჩვენი საქმე. დღესდღეობით ხო ვღებულობთ? დღესდღეობით არ გამოუცხადეთ, კი, მადლობა მაგისთვის მთავრობას, რომ ბოიკოტი არ გამოუცხადეთ, არ ვქენით, რომ რაღაცეები არ ავგრძალეთ, მაგრამ ეს ჩვენ საკეთილდღეოდ მოხდა ყველაფერი. ჩვენ რო ეს ყველაფერი გაგვეკეთებინა, ერთი მითხარით რა ხალხო რა, ან დენი საიდან მოვიდოდა, გაზი საიდან მოვიდოდა, ბური საიდან მოვიდოდა, ის დანარჩენები რაც კი იყიდება საქართველოში, საიდან შემოვიდოდა, ხორციდან დაწყებული ყველაფერი. აი ეს მინდოდა მეთქვა რა მეგობრებო და არ ვიცი კიდე შეიძლება ცოტა არეულად ვილაპარაკე, იმიტომ რომ იმდენი მასალა არის სალაპარაკო და იმდენ რაღაცაზე არის სალაპარაკო, რომ უბრალოდ ძალიან რთული არის ყველაფრის გადმოცემა. ძალიან რთული არის და ერთ რაღაცას გთხოვთ კიდე მეგობრებო, რომ მოდით რა, აი ეს სიძულვილი, რომელიც ძალიან ბევრ ჩვენთაგანს აქვს ერთმანეთის მიმართ, აი ეს სიძულვილი როგორმე უნდა გადავლახოთ და ერთმანეთს უნდა შეუნდოთ და ერთმანეთს უნდა ჩავეხუტოთ. ქართველებზე მაქვს მე ლაპარაკი, გინდა იქითა მხარე იყოს, გინდა აქეთა მხარე იყოს. თორე მართლა თუ ჩამოინგრა ჭერი, ყველას ერთად ჩაგვიტანს. ყველა გავნადგურდებით. ამიტომ ცოტა დავფიქრდეთ, რას ვაკეთებთ ჩვენ აქ ერთმანეთთან ვერ გვილაპარაკებია და ჩვენ გვინდა რომ ვიღაცასთან მოლაპარაკებაზე გავიდეთ, ესეთი რაღაცა არ ხდება. ჩვენ თუ სახლში ვერაფერი ვერ დავალაგეთ, გარეთ ვერასოდეს ვერ ვივარგებთ. აი ეს ესე არაა. ნამდვილად, მეგობრებო, აუცილებლად უნდა მივხედოთ ჩვენ ქვეყანას, როგორც კაციო თუ შინ არ ვარგოდაო, ვერც გარეთ ვარგოდაო, ხო? ესე იგი თუ შენ ოჯახში არ ვარგიხარ, იმ შენ როგორც ოჯახის უფროსი ან ოჯახის წევრი არ ასრულებ იმ დაკისრებულ მოვალეობებს, რაც ოჯახის მიმართ, საკუთარი ოჯახის მიმართ გაგაჩნია,. არც სხვისთვის ვარგი ხარ, არც მეზობლისთვის ვარგი ხარ, არც ნათესავისთვის ვარგი ხარ, არც მეგობრისთვის ვარგი ხარ, ხო? ისევეა ეს. თუ ჩვენ საშინაო საქმეებს არ მოუვარეთ, ესე იგი, ჩვენ ეკონომიკას არ მივხედეთ და ჩვენ ახალგაზრდობას, ესე იგი, არ მივეცით ის გრძნობა და ის აზრი და ის იმედი, რომ რაღაცა მომავალში გაკეთდება ქვეყანაში, გამორიცხული არც ერთი ქვეყანა არაფერთ არ ჩაგვაგდებს და სულ ვიქნებით აი ესე წაქცეული ქვეყანა როგორც ვართ და გადათელილი. ხან ამერიკა გადაგთელავს, ხან ევროპა გადაგთელავს, ხან რუსეთი გადაგთელავს, ხან თურქეთი გადაგთელავს და ხან ირანი გადაგთელავს. აი ესე იქნება რა. ამიტომ უნდა მივხედოთ ჩვენს ეკონომიკას, უნდა ჩავატაროთ ქვეყანაში რეფორმები და ეს ჩვენი საზოგადოებრივი მამულიშვილები ჩვენ გამოდივართ უკვე რაღაცა მე-12 გადაცემა გამოდის და სულ ვცდილობთ, რომ აი რაღაცნაირად იმპულსები მივცეთ საზოგადოებას, რის გაკეთებას ვაპირებთ. ამას წინათ ჩვენ გვქონდა მსჯელობა, სწორედ აი ეს ყბადაღებული იმპორტ-ჩანაცვლება, რომელიც სადმოღაც საქართველოში ამ იდეამ ფეხი ვერ მოიკიდა, იყო მცდელობები ამისა, მაგრამ აბსოლუტურად უპასუხოდ დარჩა. რუსეთმა თავის დროზე დაიწყო პროცესები და კიდევ კარგი რომ დაიწყო, ისიც იძულებული იქნა ალბათ იმიტომ, რომ პუტინის რეჟიმი გამოფხიზლდა აი ამ სწორედ სანქციების გამო, თორე თავის დროზე უნდა გაეკეთებინა ეს, რომ თავისი ეკონომიკა, ეროვნული ეკონომიკა ფეხზე დაეყენებინა. ნაგვიანებად, მაგრამ ბოლო 15 წელიწადია დაიწყო და საკმაოდ წარმატებულადაც, მაგრამ საქართველოში ამ მხრივ არაფერი არ კეთდება. აი ეს ჩვენი რეჟიმები, რომელიც მოდიან და რაღაცა რატო არ ფიქრობენ ამაზე, რომ ესე იგი ავაღორძინოთ სოფლის მეურნეობა, ავაღორძინოთ მსუბუქი მრეწველობა, გინდა მძიმე მრეწველობა, გინდა მანქანამშენებლობა, ნებისმიერი ბიზნესი ავაღორძინოთ. ჩვენ ამაზე უკვე დავიწყეთ აი საგადასახადო შეთავაზებები გვაქვს და დღესაც გვინდოდა რომ საგადასახადო მიმოხილვა ჩაგვეტარებინა, მაგრამ რა ვიცი ხა, როცა ასეთი რაღაცა ხდება და ომი მიდის აი ამ ჩვენ რეგიონში და შორს კი არ არის ირანი. რაღაცა 2000 კილომეტრია ხო? და არა, კაც, 500 კილომეტრია საზღვრამდე. საზღვრამდე 500 კილომეტრი ირანის საზღვრამდე ხო? წარმოიდგინეთ თქვენ ესე იგი რომ ეს რაკეტები შეიძლება შემთხვევით ჯვარი მწერია ჩვენთანაც შეიძლება შემოფრინდეს. ასე რომ აი ბატონო ვაჟა, მე ვიცი რომ თქვენ გაქვთ ეს მოსაზრება კიდე ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ აი იმპორტ ჩანაცვლებაზე თქვენ როგორ ფიქრობთ? მოდი ამას დავუთმოთ. ბინადშენებლობაზე იგივე მამულიშვილებს ქონდა კარგი მოსაზრება, რომ დროა რომ სახელმწიფომ დაიწყოს ბინადშენებლობაზე ლაპარაკი, იგივე ფოთში, იგივე ქუთაისში, იგივე სხვა ქალაქებში ბინადშენებლობა მიდის მარტო ბათუმში და თბილისში. და რატომ, როცა სხვა გორში შეიძლება წავიდეს ის ინტენსიურად ბინადშენებლობა და სახელმწიფომ დაიწყოს ეს პროცესები. იმპორტის ჩანაცვლებაზე დავიწყოთ, რაღაცა გრანტები ჩაიცვეს, მცირე მეწარმეობა აღორძინდეს, იმიტომ რომ მოსახლეობის, ესე იგი, კეთილდღეობა სწორედ მცირე მეწარმეობაზე დგას. დიდი კომერციული ფირმები კი არ ქმნიან ამინც, ვთქვათ, დიდი სავაჭრო ფირმები ამ მხრივ. მოსახლეობა მდიდრდება, როდესაც მცირე მეურნეობები, მცირე წარმოებები ფეხზე დგება და ეს ყველაფერი მცირე ობიექტები ამუშავდება, ვთქვათ. ის კი არა რომ ვთქვათ, ეხლა რო იკეტება აფთიაქები, პატარა აფთიაქები დაკეტეს, პატარა სუპერმარკეტები დაკეტეს და მოსწმეს და პრაქტიკულად დიდმაქცელებმა ჩაიგდეს ხელში ყველაფერი. პატარა წარმოებები დაკეტეს, მეურნეობები სოფელში პატარა თუ იყო ყველა დაკეტილია. სოფლის მეურნეობის რაღაცა გადასამუშავებელი ვიღაცას რაღაც ჰქონდა, ვიღაცა რაღაცას აწარმოებდა, ვიღაცა რაღაცას მოყავდა და ეს ყველაფერი სარჩო საბადებელი შედიოდა ოჯახებში. ანუ ამ მცირე მეურნეობისა და წარმოების უკან დგას ქართული ოჯახები. ამიტომ სახელმწიფოს მიზანი უნდა იყოს, რომ აი მცირე წარმოების, მცირე მეურნეობების, მცირე სავაჭრო და სამომსახურებო სუბიექტების აღორძინება და არა მათი გამსხვილება და ესე იგი დახურვა. ეხლა მასობრივად გეუბნებით, აი ნუცუბიძეზე ვცხოვრობ მე და მთელი ნუცუბიძის აყოლება იყო შეშინებული, რომ იქ ხო სახელოსნოები არემონტებენ მანქანებს, ხელოსნები რაღაცა და არა უნდა დაგხურონო ჩვენო და მონოპოლიზაციას აკეთებენო და უნდა გახსნანო 5-6 დიდი მსხვილი სარემონტო მანქანის სარემონტო ესე იგი ცეხიო და ჩვენ ყველა ვიკეთებითო და უმუშევრები ვრჩებითო. იმ 5-6 დიდ მსხვილ ცეხში ხა რამდენი ხელოსანი იმუშავებს და რატო არ გაძლევენ მეთქი ამ უფლებას, რომ რაღაცა გააკეთოთ, ელექტრიკი რატო არ შეიძლება იჯდეს თავისი ესე იგი ტყავის საფასურად ამ სიცივეში ზის სადღაც გარაჟში და ელექტროობას აკეთებს თავის ჯანმრთელობის რისკის ფასად. რატო უკრძალავ იმ ადამიანს? ესე იგი იმასაც ესე იგი უკეტავ ბოლოს შემოსავალს. და აი ესეთი მცირე რაღაცეების დახურვა არ შეიძლება. არ შეიძლება ხალხი გაკოტრდება და არ ვიცი ბატონო ვაჟა, რა იტყვით ეხლა თქვენ აი იმპორტ ჩანაცვლებაზე, რა იტყვით ბინამშენებლობაზე, ესაა საინტერესო ეხლა მაინც. გამოვიყენოთ ეს. მივესალმები მაყურებლებს, კიდევ და კიდევ მიმართავ მათ როგორც დიდ ქართველებს და დიდ მსოფლიო მოქალაქეებს. და რატომ დიდ მსოფლიო მოქალაქეებს ჩვენ რამდენიმე გზის ავხსენით და თქვენს ნებართვით ერთ-ორიოდე პატარა შენიშვნას კიდევ გავაკეთებ. ირანის ამბებმა ჩვენ კიდე დაგვანახა, რომ ჩვენ არ ვცხოვრობთ ჩაკეტილ სამყაროში, მეგობრებო, ჩვენ ვცხოვრობთ ერთიან საკაცობრიო სივრცეში. აქედან გამომდინარე, ეს საკაცობრიო სივრცე იყოფა რეგიონალურად, საკონტინენტო და ასევე მსოფლიო სივრცეებად. და მე როგორც ისტორიკოსი და პედაგოგი აქედან ვიტყოდი, რომ ჩვენს სახელმწიფოებრიურ აზროვნებაში, რომელიც გამოტანილია, თორე ახლა იქ ძალიან ბევრი მცოდნე, ღრმა, პროფესიონალი ადამიანი საქმიანობს სახელმწიფო ინსტიტუტებში, მაგრამ გამოტანილი როგორც ასეთი მედიასა და საინფორმაციო საშუალებებში ძალიან მცირე სახით გახლავთ და მით უმეტეს განათლების სფეროში ეს გადატანილი არ არის. ჩვენ როდესაც დავიწყეთ ამ ძვირფას ტელევიზიაში გამოსვლები, ჩვენ შევნიშნეთ, რომ საჭირო იყო ქართული იდეოლოგია, რომელიც ჩვენს იდენტობას ხაზს გაუსვავდა, მაგრამ ხაზს გაუსვავდა არა ერთ და ორ გადაცემაში, არამედ ჩვენ ამას ყოველთვის შეგახსენებდით და ჩვენი შეხსენების გარეშეც, რომ თქვენც გეფიქრათ, რომ ქართველებმა რა სულიერი დროშით უნდა იცხოვროს 21 საუკუნეში და თუ ძირითადი ორიენტირები არ შეიცვალა, კიდევ გააგრძელოს ცხოვრება. ეს ორიენტირები გახლავთ ამ ეტაპზე, რაც ჩვენ შემოგთავაზეთ, უფლის სიყვარული, მოყვასის სიყვარული და ის დიადი მცნებები, ამას ჩვენ რამდენიმე გზის ბოდიშს მოხდით, გიმეორებთ, მაგრამ ჩვენ ამ რეგიონში სწორედ მაგით განვსხვავდებით, რომ არც ჩვენი პატარა მეზობელი ქვეყნები, არც დიდი მეზობელი ქვეყნები ამ ფასეულობების მატარებლები ასე ღრმად არ იყვნენ და არც არიან, როგორც მართლმადიდებლური სამყარო. და ამას ვუმატებდით ჩვენ საქართველოს უგურგინო მეფის ილია ჭავჭავაძის უკვდავ სიტყვებს, მამული ენას არწმუნება და ჩვენი ცოცხალი წმინდანის პატრიარქის მოწოდებას ღმერთი სამშობლო ადამიანი. ამას რატომ გახსენებთ ხალხო, რომ ჩვენ განსაკუთრებული ადგილი გვაქვს არა მარტო ამ რეგიონში, არამედ გვაქვს მთელ მსოფლიოშიც, თუნდაც მართლმადიდებლურ სამყაროსთანაც. ამიტომ ის დიდი ტრაგედია, რაც ეხლა თამაშდება ჩვენს მეზობელ, ოღონდ ცოტა უფრო ვრცელ რეგიონში, მახლობელ აღმოსავლეთში, პირობითად ვუწოდოთ მას მახლობელი აღმოსავლეთი ირანის ტერიტორიას. ეს არის გადამდები არა მარტო სამხედრო, პოლიტიკური და ეკონომიური თვალსაზრისით, როცა ლოჯისტიკა ჩაიკეტება, რა თქმა უნდა, ჩვენ აღმოვჩნდებით ძალიან რთულ ვითარებაში, როგორც საწვავის თვალსაზრისით და სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებების, როგორც საჰაერო, ასევე მიწისზედა ტრანსპორტის შეფერხებები ძალიან რთულ მდგომარეობაში ჩააგდებს საქართველოს, სადაც და რა თქმა უნდა ჩვენ მეზობელ ქვეყნებს, რომელიც ასევე ჩვენზე იმოქმედებს. ამიტომ რა ხდება ამ კუთხით? შეიძლება ახლა მთავრობამ, არ ვიცი, ბატონო გიორგიმ ეტყობა არ ნახა, დღეს ჰქონდა მთავრობას განაცხადი, იზიარებდა ირანის ტრაგედიას, იზიარებდა ისრაელის ტრაგედიასაც, მშვიდობიან დახოცილ ხალხს, რომლებიც დაიხოცნენ ამ დაპირისპირებაში და იზიარებდა იმ მეზობელი არაბული ქვეყნებში მომხდარ მსხვერპლსაც. ეს მთავრობამ კი მოახდინა რეაგირება ამ საკითხებზე, მაგრამ ეს რა თქმა უნდა პოლიტიკური რეაგირება, და ჩვენ კიდევ ერთხელ, რაზეც დავიწყეთ საუბარი, რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებლური ქვეყანა, არა მარტო სამხრეთ კავკასიაში, არამედ მთელს მახლობელ აღმოსავლეთშიც და დაახლოებით 900 მილიონი მუსულმანია ჩვენს გარშემო. 900 მილიონი ხალხო და აი ზუსტად ეხლა ამ 900 მილიონი მუსულმანის გაერთიანების პროცესი იწყება და ჩვენ მოგვიწევს ძალიან ბევრი სირთულეების გადალახვა. ამერიკა შორს არის, ისრაელი აქვეა და რატომ ხდება რომ ასე აქტიურად იღწვის ისრაელი, რომ სამხედრო საშუალებებით გადაეწყვიტა ეს პრობლემები, რასაც თვითონ ფიქრობს, თუმცა მე პირადადაც და ორგანიზაციის სახელითაც განვაცხადე, ჩემი თხოვნა კიდევ თუ მიაქცევთ ყურადღებას, კაი იქნება, რომ რატომღაც მთელი მსოფლიო ითვალისწინებს არაბული სამყაროს ინტერესებს, ითვალისწინებს ისლამური სამყაროს ინტერესებს და არ ითვალისწინებს ისრაელის სამართლიან მოთხოვნას, რომ მას ჰქონდეს მშვიდობიანი ცხოვრების უფლება. რა თქმა უნდა, მე პირადადაც და მე მგონი ყველა მშვიდობიანი მოქალაქე და ჩვენი ორგანიზაციაც ამაში მხარს უჭერთ ისრაელს, მაგრამ მხარს ვერ დაუჭერთ, რა თქმა უნდა, ექსტრემისტულ და სამხედრო მეთოდებით ამ პრობლემების გადაწყვეტაში. თუ ისლამური სახელმწიფოებისთვის, თუნდაც ისლამის გავრცელების რუკა წარმოიდგინეთ, არაბეთის ნახევარკუნძულიდან წამოვიდნენ და მთელი ჩრდილოეთ აფრიკა დაიპყრეს, მთელი შუამდინარეთი დაიპყრეს და ამოვიდნენ საქართველომდეც კი და გაავრცელეს ისლამი. ყველაფერი შეიძლება, ნუ თუ ისრაელსაც არ შეიძლება რაღაც ტერიტორია დაეთმოს, თავისი ისტორიული ტერიტორია დაკანონდეს და მშვიდობიანი ცხოვრების ხელშეკრულება დაედოს, რომ მას აღარ ქონდეს პრეტენზია და აღარ იყოს როგორც ასეთი სამხედრო ოპერაციების და სამხედრო პრეტენზიების მქონე ქვეყანა. ეს ერთი. რადგან ეს ყველაფერი ჩვენ ვხედავთ, რომ მოქმედებს არა მარტო მახლობელ აღმოსავლეთზე, არამედ უკვე ჩვენზეც გადმოდის და რა შედეგს გამოიღებს კაცმა არ იცის. ამავე დროს ეს მსხვერპლი ძალიან კარგია თქო, როგორც მოგახსენეთ, მთავრობამ რომ განაცხადა. ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენ ორგანიზაციამ შემოიტანა უფლის სამართალი ხალხო. რატომღაც ჩვენ ისევ 21 საუკუნეა და რაღაც მხოლოდ პოლიტიკურ განზომილებებში ან ეკონომიური განზომილებებით ვცხოვრობთ და უფლის სამართალი ისევ გაწეული გვაქვს. უფლის სამართალი აქვეა, რაკი უფალი მარადიულია, ყველგან არის, ყოველ წამს არის და ყოველ წუთს არის, როგორც საწყისიც და სასრულიც ჩვენი და კოსმოსის ცხოვრებისა. ჩვენ რატომღაც გონია, რომ მარტო მიღმიერ სამყაროს განაგებს უფალი. აქაც არის და უნდა ვიაროთ უფლის ძირითადი პრინციპით, სიყვარულის და ურთიერთპატივისცემის გზით. და ჩვენ მოვალენი ვართ პატივი ვიცეთ, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანს, ყველა მოქალაქეს, მსოფლიო მოქალაქეს, რა თქმა უნდა, კიდევ ხაზგასმით ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებლები და უპირველესად, რა თქმა უნდა, ჩვენ ჩვენი რელიგიური ინტერესიდან უნდა გამოვიდეთ და ეს პრინციპები იყოს ჩვენთვის წამყვანი, მაგრამ ის რომ ეხლა ადამიანები ასე გაჟუჟონ ღაზაში იქნება თუ სირიაში ან თუნდაც სპარსეთში ეხლა რაც მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი არც რელიგიური და არც ადამიანური მიდგომებიდან არ არის მისაღები. როგორ უნდა დავიცვათ თავი ეხლა ბატონ გიორგიმ ბრძანა აი ეს პროექტები აქედან გამომდინარე ჩვენ რაკი შეზღუდული ვართ ჩვენი როგორც ფინანსური, ასევე ადამიანური რესურსებით და თუნდაც ჩვენი საარსებო სივრცითაც საქართველოს ალბათ ერთი ამდენი ტერიტორია ჩამოაჭრეს ამ ჩვენმა კეთილმა მეზობლებმა და მეგობრებმა, რომლებიც კიდე გვიყენებენ ჩვენ, რა თქმა უნდა, პრეტენზიებს, რომ თურმე საქართველო არ არსებობდა და არსებობდა ციმბირიდან მოსული ეს თათარ-მონღოლების შთამომავლები, რომლებიც ჩვენ გარშემო გვყავს ან ინდოევროპული წარმოშობის ხალხი, რომელიც ასევე ჩვენი მეზობლებად ითვლებიან დღეს. მაგრამ რა ვქნათ, ისინი ჩვენი მეზობლები არიან, როგორღაც უნდა შევთანხმდეთ და ვიარსებოთ. მაგრამ ეს არსებობა ხალხს აი ეს 30 წელი რაც ჩვენ ხედავთ და როგორც არსებობს საქართველო, გადატანილი იყო მთელი. ყურადღება, როგორც მედიის, ასევე საინფორმაციო საშუალებების, მხოლოდ და მხოლოდ ისევ პარტიულ ცხოვრებაზე ან წვრილმან ეკონომიურ მიმართულებებზე. ადამიანი, როგორც სრული ყოფილი არსება, ღვთიური არსება, რომელსაც მარტო სული კი არა, ხორციც გააჩნია და ანუ ხორციელი სოციალური მოთხოვნებიც გააჩნია მას, დავიწყებულია, ანუ საცილოა რომ და ჩვენ კარგად გვახსოვს რომ 14 ლარზე ჯერ 8 ლარიდან დაიწყო ჩვენი პენსია და მერე ასე მოდიოდა 14 ლარი. ესე იგი ქვეყანაში სადაც 14 ლარი იყო პენსია, ის ითვლებოდა ერთ-ერთ დემოკრატიულ ქვეყანად და მერე ნელ-ნელა გაზარდეს და ეხლა რამდენია ჩვენი საპენსიო ან მინიმალური ხელფასი? ყველამ კარგად იცით, ეს არის სამარცხვინო როგორც პენსია, ასევე რა თქმა უნდა ის მინიმალური ხელფასი, რადგან ფიზიკური მოთხოვნილებებს ვერ იკმაყოფილებს. აქედან გამომდინარე დავაყენეთ ჩვენ ეს, რომ ადამიანი უნდა იყოს, თუ ყველა ადამიანი თანასწორია, თავისუფალია, მაშინ რითი ჯობია ვთქვათ ფრანგი, რომელიც ბოდიში 1000%-ით და მეტი კიდევ მეტი პენსია გააჩნია, მეტი საზოგადოებრივი და სოციალური უფლებები და გრანტები გააჩნია მას. ანუ ფრანგი იქნება თუ სხვა ევროპული ქვეყანა. ანუ ჩვენმა მოსახლეობამ შეიძლება იმდენი პრეტენზიები არ წამოგვიყენოს, მაგრამ მათ უკვე ხელი ჩაიქნეს 30 წელი ვერაფერი ვერ გააგებიეს ჩვენ პოლიტიკოსებს, იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც მოდიან ერთი-ორი წელი პოლიტიკაში და მიდიან როგორც უმდიდრესი ადამიანები და მერე ერთმანეთს იჭერენ და გვიცხადებენ, რომ არ გაგვიმართლა, არ გაგვიმართლა, არ გაგვიმართლა. ამიტომ ჩვენ დავაყენეთ ეს საკითხი. რა კი თქვენ ამას ვერ აკეთებთ ბატონოებო? და არც აქცევთ ყურადღებას, ვითხოვთ ხო, აი ჩვენ დავაზუსტეთ კიდევაც, რომ ხუთწლიანი გეგმა შემუშავდეს. მთავრობა არ აკეთებს, გააკეთოს რომელიმე საზოგადოებამ, არასამთავრობო საზოგადოება იქნება, სამოქალაქო საზოგადოება იქნება. როგორ აღმოიფხვროს უბინაოობა, რადგან ხალხი კიდევ ერთხელ ხაზს ვუსვამთ ჩვენ. აგერ დაიწყო ფაქტიურად მსოფლიო ომი იწყება. ხალხი იმიტომ გარბის საზღვარგარეთ, რომ მას არ გააჩნია ბინა. და ეს ბინა უნდა მას მიეცეს ან საჩუქრად, იმიტომ რომ ჩვენ მას ვაძლევდით 8 ლარ პენსიას, დაწყებული აგერ ამოვედით ხელა 370 ლარია მინიმალური პენსია და თურმე უნდა იყიდოს მინიმუმ 60,000 დოლარიანი ბინა, რომ თავისი საყოფაცხოვრებო ელემენტარული პირობები დაეკმაყოფილოს. თანაც ამ ხუთწლიან გეგმაში ჩვენ შემოგვთავაზეთ, რომ გათვალისწინებული იქნას ყველა მიმართულება, ეს ახალდაოჯახებულები, მრავალშვილიანები, ხელმოკლეები, ემიგრანტები, რომლებსაც არ აქვთ საშუალება, ასევე ფერედნელი ქართველები, ინგილო ქართველები და სხვა და სხვა. და მეორე ძირითადი მიმართულება ეს გახლავთ იმპორტ ჩანაცვლილი. რატო გარბის ხალხი? აი ბატონო გიორგიმ კარგად თქვა, რომ ყველანაირი მეურნეობა რეალურად მხოლოდ და მხოლოდ არის, რა თქმა უნდა, მსხვილი მეურნეობები შეიქმნა, ამას ვხედავთ, რაღაც რაგი შემოსავალი არსებობს, რაღაც მსხვილი მეურნეობები შეიქმნა, მაგრამ ყველა წვრილ და ცოტა საშუალო სიდიდის მეურნეობას, ის იქნება ქალაქში თუ სოფლად, ყველას ებრძვიან და ხელს შეიგდებენ ის დიდი მონოპოლისტები. მაშინ რითი უნდა დასაქმდეს უბრალო ქართველი? ამიტომ მოითხოვეთ ისეთ ჩვენ. აქაც შეიქმნას პირობითად ვარ ვქნათ ჩვენ ხუთწლიანი, შეიძლება ოთხწლიანიც იყოს, შეიძლება სამწლიანიც, შეიძლება ორწლიანიც, არა ათწლიანი და ოცწლიანი, როგორც იციან, რომ საერთოდ ისეთ გეგმებს გვთავაზობენ, რომელიც მერე არასოდეს აღარ სრულდება და გადადის მომავალში. ანუ ხუთწლიანი გეგმა ყველა დიდ სოფელში შეიქმნას. გეოგრაფიული გარემოდან და სპეციფიკიდან გამომდინარე, რა ტრადიციაც გააჩნია იმ კუთხეს, იმ რეგიონს, იმ სოფელს, სამუშაო ადგილები. როგორც სამიწათმოქმედო კულტურების თვალსაზრისით, ასევე მეცხოველე მეფრინველობის და მერე მას მოყვეს გადამუშავებითი მრეწველობის მცირე საწარმოები. ასევე დაიწყოს ხელშეწყობა მაღალი ტექნოლოგიების, მაღალი მეცნიერული იდეების, ჩვენ მე ისიც მოგახსენეთ, რაოდენ დიდი როლი აქვს ვთქვათ კოკა-კოლას დღეს მსოფლიოში, მარტო კოკა-კოლა რო ქონდეს ჩვენ, მთელ ქვეყანას შეინახავდა. იგივე მდგომარეობაში იყო თქო ლაღიძის წყლები. დაიწყოს ლაღიძის წყლების ან გამოსყიდვა და მერე აღორძინება, აიღოს სახელმწიფომ ეს ხელში, რათა შექმნას სამუშაო ადგილები და ლაღიძის წყლების კორპორაცია, სახელმწიფო კორპორაცია შეიქმნას, რომელიც ჯერ საქართველოში და ასევე მერე უკვე მთელ მსოფლიოში გაიტანს ამ უნიკალურ წყალს და მოიტანს, რა თქმა უნდა, როგორც ეკონომიურ ეფექტს, ასევე მოიტანს სხვა ფინანსურ მოგებას სახელმწიფოსა და, რა თქმა უნდა, იქ დასაქმებული ხალხისთვის. ასევე მე გაგაცანით, კი ავტორი ამის გამოგონების ავტორი არ მახსოვს, მაგრამ მე დავაზუსტე, ის გახლავთ აკადემიკოსი რამაზ გახოკიძეს ბიორაგი, რომელიც მთელ მსოფლიოში არის გავრცელებული, რომელიც აჩქარებს ბიოლოგიურად სუფთა დამატებითი საშუალებაა, რომელიც აჩქარებს მოსავლის მოყვანას და ზრდის მის პროცენტულ რაოდენობას საოცრად და ყველანაირ ნიადაგს, რომელიც თითქმის დაზიანებულია, აღადგენს, მცენარეებს ხელს უწყობს და მოსავლიანობა ხდება არნახულად. ასეთი გამოგონებები ძალიან ბევრი აქვს ქართულ მეცნიერებს, რომლებიც შეიძლება, რა თქმა უნდა, ჩვენ სწრაფი ეფექტიდან გამომდინარე ის მეცნიერული მიდგომები ავირჩიოთ, შეიქმნას ეს სამეცნიერო ბანკი, რა თქმა უნდა, როგორც ტაქტიკური, რომელიც სწრაფად მოგვიტანს შემოსავალს და სტრატეგიული, რომელიც აუცილებლად უნდა დამუშავდეს და თუ ქართულ მეცნიერებს, რა თქმა უნდა, აქვთ, ქვეყანას, რომელსაც ყავს ელგუჯა მეძმარიაშვილი, ყავს ძალიან დიდი მეცნიერები, კიდევ როცა საერთოდ გასაედომლებულია ეს ზოგიერთი მეცნიერი, რომელიც უბრალოდ არ ცხადდება სხვადასხვა მიზეზისა და გამო. ამიტომ ეს მიმართულებაც, ანუ სტრატეგიული მიმართულებაც უნდა შემუშავდეს. ვერ ახერხებს სახელმწიფო, კარგით, რა ვქნათ ეხლა ომს ხო არ დავიწყებთ, მაგრამ ჩვენ თვითონაც უნდა გამოვფხიზდეთ და შევქმნათ ისეთი გარემო, რომ ჩვენ შევქმნათ პროდუქტი და თუ სახელმწიფო არ გააკეთებს, საზოგადოებრივი თვალსაზრისით თუ გაკეთება, თუ არა, ილია ჭავჭავაძეს არავინ არ დახმარებია მეგობრებო, ბანკის ისე შექმნა და წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება და ძალიან ბევრი სიკეთე მოუტანა ქვეყანას. მე ცოტა გამიგრძელდა მეგობრებო, ბოდიშს ვიხდი. ანუ აი ეს ორივე კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ჩვენ ღვთის სამართალი კიდევ ერთხელ დავრწმუნდით, რომ შემოსატანია ჩვენ ცნობიერებაში თავისივე საეკლესიო ეტოსთან ერთად და ასევე ეს პირველი ორი პროექტი ხუთ წელიწადში ბინა ყველას, ბინა და სახლი ყველას ქართველს, საპატრიარქოსთან ერთად ეს პროექტი და ასევე იმპორტ-ჩანაცვლება თავისი მთელი გაშლილი ინფრასტრუქტურით. გმადლობთ ყურადღებისათვის და აი მეგობრებო, ესე იგი ყველაფრის გაკეთება შეიძლება თუ სურვილი იქნება რა. მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩვენი ეს პროექტები ალბათ მომავლის საქმეა, მომავალი ეროვნული მთავრობა, რომელიც მოვა, ის მოკიდებს ხელს აი ამ პროექტებს. ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ მომავალი ეროვნული მთავრობა იყოს, ესე იგი, ხალხთან კონტაქტში, საზოგადოებასთან კონტაქტში. მე კიდევ ვამბობ, რომ რომ წავიდეს პროცესები საზოგადოებაში, არსებობს ერთადერთი ტექნოლოგია, რომ უნდა შეიქმნას საბჭოები, აი ჩვენი დარგების გადასარჩენად, ვთქვათ, ბიზნეს საბჭო, რომელიც იზრუნებს საგადასახადო გარემოს გაუმჯობესებისათვის, ბიზნესის გაუმჯობესებისათვის, ქართული წარმოების აღორძინებისათვის უნდა იყოს ეს საბჭო, ვთქვათ, ეკონომიკის სამინისტროსთან დამოუკიდებელი საბჭო, საიდანაც ეკონომიკის სამინისტრო აიღებს აი ამ მოწინავე ინოვაციურ იდეებს და შეთავაზებებს. ასევე ამ საბჭოთი ხელმძღვანელებს პარლამენტის ეკონომიკური კომისია, ფინანსთა სამინისტრო და რაღაც ერთობლივად, ესე იგი, დავეხმარებით მთავრობას, რომ რაღაცა ეკონომისტური რეფორმისტული ნაბიჯები გადაიდგას. ამავე დროს საზოგადოებრივი საბჭოები უნდა იყოს კიდევ და საზოგადოებასთან კონტაქტით უნდა სარგებლობდეს მთავრობა სხვა რეფორმების კუთხით, სხვა, ვთქვათ, თბილისის ქალაქმოწყობა როგორ შეიძლება, ხო? აი თბილისელების საბჭო უნდა იყოს, ხო? რეალურად არ არის ასეთი საბჭო, თუმცა არსებობს თბილისის მთავრობა, მაგრამ ის რომ ელემენტარულია, რასაც იბრძოდა საზოგადოება, რომ თბილისს გეგმა ქონოდა და ასე თავკომბალასავით არ გაეზარდათ ეს ქალაქი, აბსოლუტურად ეს გეგმა დავიწყებულია, მიგდებულია სადღაც და არავინ არ ასრულებს ამას და პრაქტიკულად თბილისი ისევ აი ამ არაბული კონგლომერატებით იზრდება სიგანეში, ამას მოყვება ალბათ ინდუსური ქალაქები, მერე ალბათ პაკისტანური ქალაქები და რა ვიცი, გავხდებით ალბათ მეხიკო რა. მეხიკოში ცხოვრობს მექსიკის 70%. და ეს არის ნორმალური, თქვათ, 30 მილიონი. იგივე მდგომარეობა იაპონიაშიც ესეთი პრობლემაა, სხვათა შორის, ტოკიო 40 მილიონი კაცი ცხოვრობს და. შეხვიდეთ YouTube-ზე, კარგად ნახავთ, რომ ტოკიოს გარეუბნები, პატარა ქალაქები და სოფლები ცარიელდება და დიდი პრობლემა გვაქვსო რა. პრაქტიკულად მოხდა ის, რომ 30 წელიწადი აი ამ სიტუაციას არ მივაქციოთო ყურადღება და აი ესეთი დიდი თავკომბალა, ესე იგი დედაქალაქი გახდა იაპონიაში, გაიზარდა და 40 მილიონი კაცი ერთად ცხოვრობს და როგორი მოწყვლადია ეს ყველა კუთხით გინდა ომის კუთხით, გინდა ეკონომიკის კუთხით, გინდა სტიქიური უბედურებების კუთხით. აი ესეთი გაზრდა ქალაქის არ არის მიზანშეწონილი. ტყუილა არ არის, რომ გერმანელები თავის ქვეყანას თანაბრად არ ვითარებენ და ცდილობენ, რომ მანდამაინც ბერლინში და თქვათ ჰამბურგში არ მოხდეს და ფრანკფურტში არ მოხდეს მთელი გერმანიის ჩასახლება. მაგრამ სად არის ეს? აი, აქაც არ არის, დაიკარგა ჯანსაღი აზრი, როგორც კი შემოვიდა დიდი ფული, იმ წუთში დაგვავიწყდა ეს ყველაფერი, თბილისის გენგენმა გადავხიეთ, გადავაგდეთ და ისევ ბერავთ ამ ქალაქს და ვზდით რაღაცა თან ის ხარჯზე, მწვანე ფილტრების ხარჯზე, ხო? ის გარეუბნები, სადაც ადრე ტყეები გაშენდა და უდაბნო, ესე იგი ხრიოკი იყო და მწვანე ნარგავებით მოირთო, იქ უნდა აშენდეს რაღაცა კონგლომერატები და რაღაცა დიდი მასივები, რომელიც ასევე გაზდის თბილისს უსაშველოდ. იმ ფონზე, რომ მთელი სადგურის მოედანი, პლეხანოვი, ჩუღურეთი, ვარანცოვი, რომელიც არის პრაქტიკულად ახლიდან ასაშენებელი, არის ფართობები, რომ ესე იგი თბილისი განაშენიანდეს, იგივე ლოტკინი, იგივე ნახალოკა, უამრავი ფართობია, რომ თბილისი არ გაიზარდოს მოცულობაში, შეიძლება სიმაღლეში წავიდეს და უბრალოდ ის ტერიტორიები, რასაც თბილისს უკავია, რენოვაცია მისი მოხდეს და რაღაცა უბანი უბანს დაემსგავსოს და უამრავი ამორტიზებული ბინა, უამრავი დაძირული ბინაა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ არ არსებობს საზოგადოებასთან კონტაქტი, მთავრობას უნდა ქონდეს საზოგადოებასთან კონტაქტი ყველა სიბრტყეში. იქნება ეს მშენებლობა, ბინადმშენებლობა, სოფლის მეურნეობა, მეწარმეობა, საგადასახადო რეფორმები. აი ასეთი კონსულტაციები თუ არ მიიღო და თუ ჩაიკეტა მთავრობა რა, შედეგი იქნება ნული. აი პრაქტიკულად ვიქნებით აი ამ რყევებში, არაფერი არ გამოვა, ყველა ინოვაცია ესე იგი ჩაფლავდება და ესე იგი ყველაფერი დავიწყებას მიეცემა. ბატონო გია, რა სიტყვით აი ეს დასკვნის სიტყვაზე რო გვეშველება რამე? გვეშველება, გიორგი, გვეშველება. ეხლა რა მინდა ვთქვა, იცი გიორგი, დავამატო რომ ეხლა ჩვენი მთავრობა იყო გასული და ბიზნესმენებს შეხვდა. და ბიზნესმაო აი რა მოთხოვნები არისო, მაგალითად რომ აი სპეციალობები, როგორი სპეციალობები უნდა ჩვენს საქართველოს, ჩვენს ქვეყანას ბიზნესს როგორი სპეციალობები უნდა, ზუსტად ამაზე იყო ლაპარაკი, მაგრამ მთავარი რაც არის, ეხლა მე პირდაპირ გეტყვით რა, ბიზნესმენს რომელსაც შეხვდები, რომელიც არის მილიონერი, მილიარდერი, იმას რო კითხავ რაღაცას, ის გეტყვის თავის ბიზნესში რა პრობლემებია. მთავარი პრობლემა სულ სხვა რამეშია. მთავარი პრობლემა არის ზუსტად იმაში, ვისაც არ ეკითხებიან. ზუსტად იმ ხალხს უნდა შეეკითხოთ, უნდა გახვიდეთ სოფლებში, უნდა გახვიდეთ ისეთ ადგილებში, რა ხდებოდა, რა მუშაობა მიდიოდა, რანაირი შემოსავალი ჰქონდა იმ ხალხს, სად მუშაობდნენ, სად იყო, რამდენი ფერმა იყო სოფელში, სად იყო, როგორ, რა იყო, რა კულტურა იყო განვითარებული. აი ამით უნდა დაკავდეთ და აქეთკენ ბიზნესმენებს კი არ უნდა ეკითხოთ. ზუსტად ამით თუ გინდათ თქვენ, რომ სოფლის მეურნეობა განვითარდეს. ეხლა დრო აღარ მრჩება და უბრალოდ ამას ვეტყვი და კიდე ერთხელ მივმართავ მთავრობას, რომ სოფლის მეურნეობა აქ აქაურ ბიზნესმენებს კი არ უნდა კითხოთ, სოფლის მეურნეობა ყველაფერი დაწერილი არის და უნდა გადახედოთ იმას. აი ეს არის. მეგობრებო, ვიყოთ ოპტიმისტები, ჩვენ გვიყვარს საქართველო, ჩვენ გვიყვარს ჩვენი სამშობლო და ჩვენ გვინდა რომ გვყავდეს ღირსეული მთავრობა, ჩვენ გვინდა რომ ერთს ყავდეს მოამაგე მთავრობა, გახსნილი მთავრობა და კონტაქტში რო იყოს მთავრობა ხალხთან და საზოგადოებასთან და თუ ესე იქნება, მაშინ ყველაფერი კარგად წავა. ამ მთავრობის პირობებშიც მშვენივრად ბევრი რაღაცა დარგიც დაიძრება და ბევრი რეფორმები ჩატარდება. მე ასე ვფიქრობ, რომ უნდა აი ეს მთელმა საზოგადოებამ მოინდომოს და საზოგადოებასთან ერთად ვაშენოთ საქართველო. ამინ. მადლობ ყურადღებისთვის.